გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. მოკლედ, დავბრუნდი 9 თვიანი პაუზის შემდეგ. როგორც თქვენ გახსოვთ, 9 თვის უკან დავდე ასეთი ვიდეო. თემუს unboxing-ი. და ბოლოში არის ძალიან პატარა სიურპრიზი. შეიძლება გაგიხარდეთ, შეიძლება არა, არ ვიცი ზუსტად. ხო მართლა, ეხლა მოვედი სამსახურიდან, მართლა ოღონდ. და მოვედი თუ არა, გადავწყვიტე თემუს unboxing-ის გაკეთება. ხო. всё, დავაი შევდგეთ. წინაზე როგორც გითხარით, რომ ფასებს ამოვაჩენ მეთქი და მე რო ჩავწერე ვიდეო, რო დავადე თავში და რო ვთქვი, რომ ფასები ვერ დავადე მეთქი, ეხლა ეგრე აღარ მოხდება. ეხლა დავადებ ჩვეულებრივად ფასებს და თქვენ თვითონაც ნახავთ რა. ხო. დავაი, შევდგეთ, წავედით. აი ესე, აი, აგერ. ბევრი დიდად არაფერი არ გამომიწერია, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ აი ესა და აი ესენიც გამოვიწერე. ხო მართლა, აი ეს ღირსაბამი მოყვა აი ამას. ანუ ერთად იყო რა. აუ, ასე მოყვა. აი ეს ორი ვარ ბატონი. გამოვიწერე თემუდან იმის გამო, რომ სახსრებს ვერ ვპოვლობდი ვერსად, ვერც სახლში, ვერც მაღაზიაში და ვერსად ვერასად. თემუზე შემხვდა ასეთი, სულ მინდოდა რომ მქონოდა და აგერ აი. და არის სუფთა რკინა, აი ეს ორი. შავი და თეთრი. შავი და თეთრიც იყო ცალ-ცალკე, მაგრამ მე ახლა როგორც ყოველთვის შავი და თეთრი ყოველთვის მიყვარდა. ან ერთად თუ იყო ვაფშე. და ბარემ გამოვიწერე ორივე ერთად. ხო. აი ეს ქუდი, აი აგერ ეს ქუდი, აი ეს ამ. უბრალოდ გამოვიწერე სტილის გამო, აი ეს. აი ეს. აგერ. აი ეს ღელსაბამიც, ჯვარი უფრო სწორად, მოყვა აი ამ ქუდს, ერთად იყო. და აი ეს, აი ეს ვაჟბატონი, აი ეს ვაჟბატონი არის, რა შეიძლება ითქვას? წლის მოვლენა თემუზე. იმიტომ რომ რა ფეხსაცმელებიც იყო თემუზე, იყო წესიერი მარტო აი ეს სტილითაც, ვიზუალითაც და ნახატებითაც შავ-თეთრი. ეხლა მე აი ამ ყველაფერს დავაწყობ ცალ-ცალკე და ყველასი ფოტო ამოვა სათითაოდ. ჯერ აი ამისი, მერე აი ამ ორის, აი ამ ორის და მერე ბოლოს ამის. და ბოლოში არის ძალიან კარგი სიურპრიზი. ოღონდ მართლა არ გადახვიო, მოვალ ეხლავე. აი ეს გადავალაგე უკვე, გადავალაგე, გადმოვალაგე და წავიდა. აი ეხლა გამოჩნდება აი ამ ორი ვაჟბატონის ფასები. всё, წავიდა. всё. ეხლა ხო ნახეთ აი ამის ფასი. ეხლა მოდის აი ეს. აი ეს ვაჟბატონი, აი ეს. აი ეს ვაჟბატონი ეხლა გამოჩნდება ფასი. ამის ფასიც ნახეთ. ეხლა აი ამ ვაჟბატონის ფასი. აი ამათი ფასები. ხო ნახეთ. აი ეხლა მოდის ის რაც მინდა რომ მოხდეს. всё, წავედით. ნუ, კომპიუტერი ვიყიდე. ეხლა აი აქ მაქვს გახსნილი აგერ YouTube-ი 193 გამომწერი. ცოტა გვაკლია და მივაღწევთ 200 გამომწერს. აი ეს ვიდეო, რომელიც დავდე 9 თვის უკან. აი ეს ვიდეო, აი ეს ვაჟბატონი. ეხლა მზადდება და დაიწყება აი ამ ვიდეოს მონტაჟი, აი ამ კომპიუტერში. მეტი რა უნდა გითხრათ, არც ვიცი უკვე, აღარც ვიცი რა გავთქვა. და რაც შეეხება თემუზე, ხშირ-ხშირად გამოვიწერ ასე რომ ვთქვათ, ბევრ რაღაცებს, ერთი ძალიან რაღაცა მომეწონა, ერთი ძალიან კარგი რაღაცა. და იმას ნამდვილად გამოვიწერ. ან ამ თვეში, ან შემდეგ თვეში. ზუსტად არ ვიცი. მაგრამ მაგის ვიდეო რო იქნება, ეგ ზუსტად ვიცი. всё, ასეა. მოკლედ, წავედი და შევხვდებით შემდეგ ვიდეომდე..